ნა უნდა მოვინახულოთო. დედამისის ძველი მეგობრებიც თავს დასტრიალებდნენ. მელი თავისე უფროსებშიც დიდი პატივისცემით სარგებლობდა, რადგან ხანში შესულ ადამიანებს მოწიწებით ეპყრობოდა, ეს კი იმ დროში უკვე დიდი იშვიათობა იყო. თანატოლები, ახალგაზრდა ცოლები, დედები და ქვრივები იმიტომ აღმართებდნენ, რომ ისიც მათსავით იტანჯა, იგივე გზა გამოიარა რაც სხვებმა, მაგრამ არ გაბოროტდა და ყველასადმი ისევ თანაგრძნობით იყო გამსჯვალული. ახალგაზრდები ჩვეულებრივ იმიტომ მიდიოდნენ სტუმრად, რომ კარგი დრო ეტარებინათ ვულქსებთან და მეგობრები ენახათ. თავაზიანი და სათნო მელანის ირგვლივ ახალგაზრდებისა და ხანში შესულთა ის ჯგუფი შეიკრიბა, რომელიც ომამდე ატლანტის ნაღებ საზოგადოებას წარმოადგენდა. ამ ადამიანებს საფულე ცარიელი ჰქონდათ, მაგრამ სიამაყე არ დაეკარგათ და ყველაზე რთულ მდგომარეობაში მყოფნის კი ინარჩუნებდნენ ღირსებას. ატლანტელებმა, რომლებიც ომმა გაანადგურა, სიკვდილმა დაამწუხრა, ცვლილებებმა კი აღაშფოთა, მელის სახლის სახით მყარი ბირთვი იპოვეს და მის ირგვლივ გაერთიანდნენ. მელანი ახალგაზრდა იყო, მაგრამ ყველა ის თვისება ჰქონდა, რასაც აქაურები ომამდე აგრერი გადაფასებდნენ. ის სიღარიბეში სიამაყეს ინარჩუნებდა, მამაცურად იტანდა გაჭირვებას, მხიარულობდა სტუმართ მოყვარე იყო, კეთილი და ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, მიუხედავად გარემო პირობებისა სრულიადაც არაპირებდა ძველი ცხოვრების წესის შეცვლას. მის ჭერქვეშ ხალხს ეჩვენებოდა, რომ ძველი დრო დაბრუნდა და ზისღით იოხებდნენ გულს ქალაქში დამკვიდრებული ცხოვრების ველური სტილის ლანძღვით, რომელმაც თან მესაკვეაჟეებისა და ახალგამდიდრებული რესპუბლიკელების დიდი ნაკადი შემოიყოლა. ამ სათნო ქალის ბავშვურ სახეს რომ უცხერდნენ და მის უდრეგ ერთგულებას ხედავდნენ ძველი დღეებისადმი, ატლანტელებს წამით მაინც ავიწყდებოდათ ის მოღალატეები, რომლებმაც ზურგი აქციეს სამხრეთულ ჩვეულებებს და საშინელი იმედ გაცროება და ზიზღი ჩასახეს მათში. ასეთები კი მრავლად იყვნენ, მაგალითად შესანიშნავი ოჯახებიდან გამოსული მამაკაცები, რომლებსაც შიმშილმა სასო წარ უკვეთა. მტერს დააკავშირა, რესპუბლიკელი გახადა და იანკების სამსახურში ჩააყენა. ოღონდ მათ ოჯახებს ვინმე სამოწყალოდ არ ეცხოვრათ. ისეთი ახალგაზრდა ყოფილი ჯარისკაცებიც კი იყვნენ, რომელთაც სიმამაცი არ ეყოთ, რამდენიმე წელი მოეთმინათ და ცხოვრება აეწყოთ. ასეთი ახალგაზრდები რედ ბატლერს ბაძავდნენ, მესაკვეაჟეებთან გარიგებებზე მიდიოდნენ და რას აღარ კადრულობდნენ, ოღონდ ფული ეშოვათ. ამ მოღალატეებში ყველაზე უარესი ატლანტის ცნობილი ოჯახებიდან გამოსული ქალიშვილები იყვნენ. ეს გოგონები ისეთ დროს დაქალდნენ, რომ ომი მხოლოდ ბავშვობის მოგონებად შემორჩათ და უფროსებივით არ განუცდიათ მისი სიმწარე. მათ არც ქმრები ჰყავდათ დაკარგული ბრძოლაში, არც შეყვარებულები, არც უწინდელი მდიდრული და ბედნიერი დღეების მოგონებები აწუხებდათ. სანდომიანი იანკი ოფიცრები კი შესანიშნავად იმოსებოდნენ და უდარდელები იყვნენ. ისინი ხშირად მართავდნენ დიდებულ მეჯლისებს, ჩინებულ ბედაურებს დააჭენებდნენ და პირდაპირ აღმართებდნენ სამხრეთელ გოგონებს. დედოფლები ვითექცეოდნენ, სათუთად ეპყრობოდნენ, ცდილობდნენ მათი სიამაყე არ შეელახათ და რატომაც არ უნდა დაეჭირათ გოგონებს საქმე ასეთ მამაკაცებთან. იანკი ოფიცრები ადგილობრივ დიდგვაროვანთა ვაჟებს ათასჯერ სჯობდნენ. არც გაცვეთილი სამოსი ეცვათ, არც ასეთი სერიოზულები იყვნენ და არც იმდენი შრომა უწევდათ, რომ არშიყობისთვის ვერ მოეცალათ. ამიტომ შეყვარებული გოგონები ხშირად დაუკითხავად მიიპარებოდნენ სახლიდან, ცოლად მიყვებოდნენ ჩრდილოელებს და მერე ან ქუჩაში უბრად ჩაულიდნენ ხოლმე გაბრაზებული ძმები, ან დედმამა ამბობდა უარს მათი სახელის ხსენებაზე. ამ ტრაგედიის გახსენებაზე ძარღვებში ცივი ჟრუანტელი უვლიდათ მათ, ვის ცხოვრებისეულ დევიზადაც არ დავნებდებით გამხდარიყო. მაგრამ საკმარისი იყო მათთვის მელანის შეეხედა, რომ ეს საშინელება სრულიად დავიწყდებოდათ. როგორც ღრმად პატივცემული ქვრივი ქალები ამბობდნენ ხოლმე, მელანი შესანიშნავ მაგალითს წარმოადგენდა ქალაქელი გოგონებისთვის. თანაც მელი არ ცდილობდა სათნო ხასიათით თავმოწონებას და ახალგაზრდა ქალებსაც არ აღიზიანებდა. მელანის არც კი უფიქრია, რომ ახალი საზოგადოების წინამძღოლი გახდებოდა. მხოლოდ იმას ცდილობდა სასიამოვნო გაეხადა ქალებისთვის სტუმრობა და სამკერვალო წრეებს, კოტილიონის კლუბებს და მუსიკალურ საზოგადოებებს ქმნიდა. ატლანტაში კარგ მუსიკას ყოველთვის აფასებდნენ. მიუხედავად იმისა, რომ სამხრეთის სხვა ქალაქები აქაურებს უგემოვნობასა და უკულტურობას წამებდნენ, ამიტომ ენთუზიაზმი და ინტერესი ასეთი თავყრილობებისადმი სულ უფრო და უფრო იზრდებოდა. ქუჩებში მობორიელე ზანგების თავხედური სახეებისა და იანკების გარნიზონის ლურჯ მუნდირიანი ჯარისკაცების დავიწყება მუსიკის მოსმენისას უფრო ადვილი იყო. მელანი, რომ ახალ ჩამოყალიბებული შაბათ ღამის მუსიკის წრის სათავეში აღმოჩნდა, ცოტა არ იყოს შეცბა.
როგორც ჩანს, ამ პატივის ღირსი იმიტომ გახდა, რომ ნებისმიერისთვის შეეძლო აკომპანირება გაეწია პიანინოზე. მაკლურების გოგონების მსგავსად, რომლებსაც მართალია სმენა მაინც და მაინც არ ჰქონდათ, მაგრამ ძალიან უყვარდათ დუეტების შესრულება. სინამდვილეში კი საქმე ის იყო, რომ მელანიმ დიდი წარმატებით მოახერხა და არფისტი ქალების, ჯენტლმენთა გუნდისა და მანდოლინასა და გიტარაზე დამკვრელ გოგონების ჯგუფი გააერთიანა შაბათღამის მუსიკის წრეში. ასე რომ ატლანტაში უკვე შეიძლებოდა კარგი მუსიკის მოსმენა. ბევრი იმასაც კი ფიქრობდა, რომ ამ წრის წევრების მიერ შესრულებული ბოჰემიელი ქალი ნიუ-იორკისა და ნიუ-ორლეანის პროფესიონალური ორკესტრების შესრულებულს ჯობდა. ბოჰემიელი ქალი. ბოშა ქალი. ირლანდიელი საოპერო მომღერლისა და კომპოზიტორის მაიკლ უილიამ ბალფის ოპერა 1808-1860 წლები. მელიმ რომ ამ წრეში არფისტი ქალები გაერთიანა, მისის მერიოზერმა მისის მიცსა და მისის უაიტინგს უთხრა, მელანი წრის მართველად უნდა დავნიშნოთო. არფისტ ქალებს თუ გაუმკლავდა, მელანი ნებისმიერს გაუმკლავდებაო, განაცხადა მისის მერიოზერმა. თავად მისის მერიოზერი ორგანზე უკრავდა მეთოდისტური ეკლესიის გუნდში და დიდ პატივს სცემდა არფასა და არფისტებს. მელანი ამის გარდა ბრძოლის ველზე დაცემული ჯარისკაცების საფლავების კეთილმოწყობისა და კონფედერაციის ქვრივობელთა სამკერვალო წრის სათავეშიც ჩააყენეს. ამ ამბავს კი ერთ შემთხვევას უმადლოდა. ერთხელ ეს ორი საზოგადოება ლამის სამკვდრო სასიცოცხლოდ გადაეკიდა ერთმანეთს. ერთ-ერთ თავყრილობაზე ქალები სარეველების საკითხს განიხილავდნენ, რომელიც ამგვარად იყო დასმული. უნდა ამოეძირკვათ თუ არა სარეველები კონფედერატი ჯარისკაცების გვერდით დაკრძალული შტატების ჯარისკაცების საფლავებზე. იანკი ჯარისკაცების სარეველა მოდებული განსასვენებლის ხილვა სამხრეთელების არმიის გმირების სამარეთა გვერდით. ამ ბრძოლის ველზე დაცემული ჯარისკაცების საფლავების კეთილმომწყობი საზოგადოების საქმიანობას აზრს უკარგავდა. ამის გამო ისეთი გაცხარებული კამათი გაჩაღდა დარბაზში, რომ ორი ორგანიზაცია ერთმანეთს დაუპირისპირდა. სამკერვალო საზოგადოების აზრით, სარეველებისთვის ცეცხლი უნდა წაეკიდებინათ და გადაეწვათ. საფლავების კეთილმომწყობი ქალები კი ამის კატეგორიული წინააღმდეგნი იყვნენ. მისის მიდმა მოგვიანებით ასე გამოხატა თავისი შეხედულება ამ საკითხზე. იანკების საფლავებზე სარეველა ამოვთხარო? ორ ცენტად თუ გნებავთ, ყველა იანკის ამოვთხრი ამ სარეველების ნაცვლად და ნაგავსაყრელზე მოვისვრი. ეს სიტყვები ისე იყო ნათქვამი, რომ ორივე საზოგადოების წევრები ერთხმად აყაყანდნენ, ერთმანეთს არც ერთი არ უსმენდა. კრება მისის მერიოზერის სასტუმრო ოთახში მიმდინარეობდა და როგორც ქალებისგან სამზარეულოში გაძევებული ბაბუა მერიოზერი იხსენებდა მოგვიანებით, ისეთი ხმაური იდგა, გეგონებოდა ფრანკლინის ბრძოლა ხელახლა გაიმართაო. თანაც მისი აზრით ფრანკლინთან ბრძოლა უფრო უსაფრთხო იყო მამაკაცისთვის, ვიდრე ქალების ამ თავყრილობაზე დასწრება. მელანიმ როგორღაც გზა გაიკვლია აღლებული ქალების ცენტრისკენ და ისიც კი შეძლო, ჩვეულებრივ ნაზი ხმა ისე აეწია, რომ ხმაური გადაეფარა. მისის უილკს შიშისგან გული გამალებით უცემდა, ხვდებოდა მათი დაწყნარება იოლი საქმე არ იქნებოდა და ხმა უკანკალებდა, მაგრამ მთელი ხმით ყვიროდა. ქალბატონებო! ბატონებო! სანამ გუგუნი არ შეწყდა. მინდა გითხრათ, რომ ამაზე დიდი ხანი ვფიქრობდი. არა მხოლოდ სარეველა უნდა ამოვთხაროთ საფლავებზე, ყვავილებიც კი უნდა დავრგოთ. სულაც არ მანაყლებს, რას იფიქრებთ. ყოველთვის, როცა ჩარლზის საფლავზე მიმაქვს ყვავილები, რამდენიმეს იქვე, უცნობი იანკის საფლავზეც ვაწყობ. ისინი ძალიან გაპარტახდნენ. ქალები ისევ ახმაურდნენ, ამჯერად ორივე ორგანიზაციის წევრები გაერთიანდნენ და ერთხმად აყაყანდნენ. იანკების საფლავზე. ო, მელი, ეს როგორ გააკეთე? განამათ არ შეიწირეს ჩარლზი. ლამის შენც მოკლეს და ახალდაბადებული პატარა ბოც. ისიც კი სცადეს სტარა გადაეწვათ. მელანის კამი საზურგეს ეყნობოდა, რომ არ წაქცეულიყო. ცხოვრებაში პირველად შეუტიეს ასე. ოჰ, ქალბატონებო, ვედრება გაურია ქალმა ხმაში. ნება მომეცით დავასრულო. ვიცი, რომ ამ თემაზე ლაპარაკის უფლება არ ამაქვს, რადგან ომმა მხოლოდ ჩარლზი კი არა, სხვაც ბევრი ყველასთვის საყვარელი ადამიანი შეიწირა. მაგრამ მე ღვთის მადლით, ჩარლზის საფლავი მაინც მაქვს. თქვენ შორის კი ისეთებიც არიან, რომლებმაც დღემდე არ იციან სად არის მათი ვაჟების, ქმრებისა და ძმების საფლავები. მელანის ხმა ჩაუწყდა ოთახში სამარისებური დუმილი ჩამოწვა. მისის მიც აელვარებული თვალები ჩაუმუქდა. ქალმა დიდი გზა გაიარა გეტისბერგთან ბრძოლის მერე. დარსის ცხედარი რომ ჩამოესვენებინა, მაგრამ ვერავინ უთხრა სად იყო მისი ვაჟი დაკრძალული. ალბათ საბრალო მტრის მიწაზე ნაჩქარევა დამოთხრილ ორმოში პოვა განსასვენებელი. მისის ალან სტუჩები აუცახცახდა. მისი ქმარი და ძმა იმ ავაცახსენებელ რეიდში მონაწილეობდნენ. მორგანმა რომ მოაწყო ოჰაიოში და უკანასკნელი რაც მათზე გაიგო ის იყო, რომ ორივე მდინარის პირას დაეცა იანკების კავალერიის ქალაქში შესვლამდე.
Artsman itzoda sad iqo mati samare. Rats sheekheba Mrs. Ellisonis vers, is chrdiloetshi tsikheshi gardaitsvala da gharibta shoris ugharibesma kalma, shvilis tsxedari Atlantamde ver chamoasvena. Sxvepsiebshi enakha tavianti akhloblebi gverdit gaketebuli tsarzerit dakargulia, vtvlit dagupulat. Ეს უკანასკნელი ინფორმაცია იყო, რაც კი ბრძოლის ველზე წასული მეომრების შესახებ შეეტყოთ. თვალები უცებ ყველა მელანის მიაპყრო და ამზერაში იკითხებოდა. რატომ გვახსენებ ისევ ამიარებს? ისინი ხომ არასოდეს შეგვიხორცდება? რა უნდა იყოს იმაზე უარესი, როცა არ იცი სად არის შენი ოჯახის წევრის სამარე? მელანიმ ისევ მოიკრიბა ძალახმას აუწია და ოთახში გამეფებული დუმილი დაარღვია. მათი საფლავები იანკების სოფლებშია, ისევე როგორც იანკი ჯარის კაცებისა. ჩვენთან განასაშინელება არ არის, ვიცოდეთ, რომ იანკი ქალები მათ მიწიდან თხრიან და მისის მიდმა ამოიგმინა. მაგრამ ახლა წარმოიდგინეთ, რა კარგი იქნებოდა, თუ რომელიმე კარგი იანკი ქალი, განაშეიძლება მათ შორის რამდენიმე კარგი ადამიანი მაინც არ მოიძებნებოდეს. ყველა ბოროტი ხომ არ იქნება. რა კარგი იქნებოდა, თუ რომელიმე მათგანი ჩვენი მამაკაცების საფლავებს სარეველებისგან გაწმენდდა და ყვავილებს დააწყობდა, მტრობის მიუხედავად. ჩარლზი ჩრდილოეთში რომ მომკვდარიყო, ბედნიერი ვიქნებოდი, თუ მეცოდინებოდა, რომ... მოკლედ, სულაც არ მაინტერესებს ჩემზე რას იფიქრებთ. მელანის ისევ მიელია ხმა. ორივე კლუბის წევრობაზე ვიტყვი უარს და იანკების საფლავებს მაინც გავწმენდ სარეველებისგან. მერე ყვავილებს დავრგავ და ვერავინ შემაჩერებს. ამ ბოლო განცხადების მერე მელანის ცრემლი წასკდა და სცადა კარისკენ წასულიყო. ბაბუა მერიუეზერმა, რომელიც ამ ამბიდან ერთი საათის მერე სალონში ჩვენი ყოჩაღი გოგონა განმარტოვდა, ბიძია ჰენრი ჰამილტონს მოახსენა, მელანის სიტყვებზე ყველა ატირდა და შეკრება იმით დამთავრდა, რომ მისის უილქს გადაეხვივნენ, ორივე ორგანიზაციის მდივნა დაირჩიეს და ხინი გამართესო. ქალები აპირებენ მართლაც ამოთხარონ სარეველები. ყველაზე დიდი საშინელება კი ის არის, რომ დოლიმ მემთხოვა დახმარება ამ საქმეში, რადგან თურმე მეც მაინც არაფერს ვაკეთებ. იანკების საწინააღმდეგო არაფერი მაქვს, მის მელი მართალი იყო. სხვები კი გარეული კატებივით იქცეოდნენ და მართალი არ იყვნენ, მაგრამ სულაც არ მსურს სარეველების ამოთხრაში დავეხმარო მათ, ისედაც სიცოცხლე მაქვს გამწარებული ამ წელკავით. მელანი ობოლთე სახლის პატრონესა ქალების საბჭოშიც შეიყვანეს და ახალშექმნილი საყმაწვილო ბიბლიოთეკისთვის წიგნების შეგროვებაშიც ეხმარებოდა. დრამწრე კი, რომელიც თვეში ერთხელ სამოყვარულო წარმოდგენებს მართავდა, ერთი თვე ცდილობდა მელანის გადაპირებას. მელი მეტის მეტად მორცხვი იყო ლამპებით განათებულ სცენაზე, რომ გამოჩენილიყო, მაგრამ შესანიშნავად შეეძლო კოსტიუმები შეეკერა ერთადერთი ხელმისაწვდომი მასალისგან, ჯვალოს ტომრებისგან. შექსპირის წამკითხველთა წრეში, სადაც მისტერ დიკენსისა და მისტერ ბულვერ ლიტონის ნაწარმოების წაკითხვის ამბავი წყდებოდა, ლორდ ბაირონის ლექსების წაკითხვის ნაცვლად, სწორედ მელანის ხმამ გადაწყვიტა დავა. მისის უილქსი მიიჩნევდა, რომ ბაირონის მომხრეები მეტის მეტად ახალგაზრდა და სულსწრაფი, უცოლო მამაკაცები იყვნენ. გვიანი ზაფხულის ღამეებში უილქსების პატარა, სუსტად განათებული სახლი მუდმივად სტუმრებით იყო სავსე. იქ იმდენი ადამიანი იყრიდა თავს, რომ სკამები არ ყოფნიდათ და ქალები ვერანდის საფეხურებზე ისხდნენ ხოლმე ქვემოთ. გაზონზე ჩალაგებულ ყუთებზე ჩამომსხდარ მამაკაცებთან ერთად. ხანდახან სკარლეტი ხედავდა, რომ ხალხი ბალახზე ჩამოჭდომასაც არ თაკილობდა. უსიტყვო წრუპავდა ჩაის, რომელიც ერთადერთი სასმელი იყო, რისი შეთავაზებაც უილქსებს მათთვის შეეძლოთ. დაინტერესებდა, როგორ არ ცხვენოდა მელანის სიღარიბის. სკარლეტი სანამ მამი და პიტის სახლს ბოლომდე არ გაავსებდა ავეჯით. და სტუმრებისთვის ღვინო, ჩაცივებული არაყი, შაშხი და ცივად მოხარშული ირმის ფეხი არ ექნებოდა, შინ არავის იწვევდა, განსაკუთრებით კი ისეთ ცნობილ ადამიანებს, რომლებიც ხშირად იკრიბებოდნენ მელანისთან. გენერალი ჯონ ბი გორდონი, ჯორჯიის უდიდესი გმირი, ხშირად მოდიოდა უილქსებთან ოჯახით. მამა რაიანი კი, კონფედერატი პოეტი მღვდელი, ატლანტაში თუ ჩამოვიდოდა, არასოდეს უშვებდა ხელიდან ამ შესაძლებლობას. მოძღვარი სტუმრებს გონება მახვილობით ხიბლავდა და არასოდეს ამბობდა უარს თავისი ლის ხმალი ან უკვდავი დაშვებული დროშა წაეკითხა. ამ ლექსების მოსმენისას ქალები ცრემლებს ვერ იკავებდნენ ხოლმე. ალექს სტივენსი, კონფედერატთა ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი ქალაქში თუ ჩამოდიოდა, მელანისთან აუცილებლად შეივლიდა ხოლმე. ხალხი საათობით უსმენდა ამ სუსტი, ინვალიდი კაცის ჟღერად ხმას. ჩვეულებრივ ასეთ შეხვედრებზე ერთი დუჟინი ბავშვი მაინც მოჰყავდათ. პატარებს მშობლების მკლავებში თვლემა ერეოდათ, რადგან ძილის დრო კარგახანია და სდგომოდათ, მაგრამ მშობლები ამ შესაძლებლობას ხელიდან არ უშვებდნენ და პატარები იმისთვის მოჰყავდათ, რომ წლების შემდეგ შვილებისთვის ეთქვათ,
დიდებულმა ვიცე-პრეზიდენტმა, რომელიც მართალ საქმეს სათავეში ედგა, გაკოცა ან ხელი ჩამოგართვაო. ხშირად სტუმრები ღამესაც ათევდნენ მელანის სახლში. ამიტომ ინდია იძულებული იყო ბოს საბავშვო ოთახში მომცრო თივის ლეიბზე მოკალათებულიყო და დაეძინა. დილსი კი უკანა ეზოდან მამი და პიტისთან გარბოდა, კვერცხები რომ გამოერთმია მზარეულისთვის მისატანად. მაგრამ მელანი ისე გრაციოზულად ართობდა მასთან მისულ საზოგადოებას, თითქოს პატარა სახლის ნაცვლად დიდი სასახლის დიასახლისი იყო. არა. მელანის აზრადაც კი არ მოსდიოდა, რომ ეს ადამიანები მისკენ ისე მიისწრაფოდნენ, როგორც დამარცხებული ჯარისკაცები გაცვეთილი, მაგრამ საყვარელი დროშისკენ. ამიტომ ქალი გაოცებული და დარცხვენილი იდგა ექიმ მიდის წინ, როცა მაკბეტის მონოლოგის კითხვის დასრულების მერე ხელზე ეამბორა და ისეთი დითი რამბი უძღვნა, როგორიც ერთ დროს დიდებულ მართალ საქმეს. ჩემო ძვირფასო მის მელი. თქვენ სახლში მოსვლა ერთდროულად სიამოვნებაცაა და დიდი პრივილეგიაც. რადგან თქვენი ყაიდის ქალები, მას შემდეგ რაც დავმარცხდით, ჩვენი საზოგადოების სულსა და გულს წარმოადგენენ. ჩვენ მამაკაცებს ამომმა ახალგაზრდობის საუკეთესო წლები წაგუგვარა. ქალებს კი სიცილის უნარი დააკარგვინა. ომმა ჩვენი ჯანმრთელობა შეიწირა. ცხოვრება გაგვეუფერულა და ჩვეულებები დაგვავიწყდა. იანკებმა შეიწირეს კონფედერატთა კეთილდღეობა. ამომმა 50 წლით უკან დაგვხია. ბავშვებს, რომლებიც ახლა სკოლაში უნდა დადიოდნენ, ან მამაკაცებს, რომლებიც უდარდელად უნდა ეფიცხებოდნენ შუადღის მზეს, მძიმე ტვირთი აღკიდა მხრებზე, მაგრამ ისევ წამოვდგებით ფეხზე, რადგან თქვენისთანა ქალები გვამხნევებენ. ოღონდ თქვენ იყოთ ჩვენ გვერდით და დანარჩენი ყველაფერი დაეიანკებს დარჩეთ. სანამ სკარლეტის ფიგურა იმ პროპორციებს არ შეიძენდა, რომლებსაც მამი და პიტის დიდი შავი შალი ვეღარ ფარავდა, მისის და მისტერ კენედები ხშირად გადადიოდნენ მესრის იქით და ზაფხულის საღამოს მელანის ვერანდაზე შეკრებილ ხალხს უერთდებოდნენ. სკარლეტი თავს მშვენივრად გრძნობდა ხოლმე შუქისგან შორს, ჩრდილში მოკალათებული, უცხო თვალს მორიდებული და რამდენ ხანსაც უნდოდა, იმდენ ხანს შეეძლო ეშლისთვის ეცქირა. ამ სახლში მხოლოდ ეშლის გამო მოდიოდა, რადგან საუბარი ბეზრდებოდა და ადარდიანებდა. აქ ყველაფერი ჩვეულებრივი სქემით ვითარდებოდა. ჯერ ძნელ დროზე ლაპარაკობდნენ, მერე პოლიტიკურ მდგომარეობაზე, ბოლოს კი რასაკურველია ომზე. ქალბატონები აღშფოთებული ამბობდნენ, რომ ყველაფერი გაძვირდა და ჯენტლმენებს ეკითხებოდნენ, როდის დაგვიბრუნდება კარგი ცხოვრებაო. ყოვლის მცოდნე ჯენტლმენები კი არწმუნებდნენ, ეგ დრო აუცილებლად დადგება, უბრალოდ დროის საკითხია ყველაფერი, ძნელბედობა მალე გაივლისო. ქალბატონებმა იცოდნენ მამაკაცები რომ ტყუოდნენ, ჯენტლმენები კი ხვდებოდნენ რომ სიმართლეს ვერ დაუმალავდნენ, მაგრამ მაინც მხიარულად იმეორებდნენ ერთსა და იმავეს, ქალებიც თავსაჩვენებდნენ რომ სჯეროდათ. სინამდვილეში ყველა მიცოდა რომ გაჭირვებული ყოფა კიდევ კარგახანს გასტანდა. როგორც კი ძნელბედობაზე საუბარს ამოწურავდნენ, მანდილოსნების ზანგების ზღვარ გადასულ თავხედობაზე, მესაკვეაჟეების პარპაშზე ან იანკი ჯარისკაცებისგან მიყენებულ შეურაცხყოფაზე იწყებდნენ საუბარს. ნეტავ ჯენტლმენებმა თუ იცოდნენ იანკები როდის დაასრულებდნენ რეკონსტრუქციას. ჯენტლმენები ამტკიცებდნენ სულ მალეო, მაშინ როცა დემოკრატები ისევ მოგვცემენ ხმის უფლებასო. ქალბატონებს იმდენი ჭკუა კი ჰქონდათ, ეს მალე როდის დადგებოდა მათთვის არ ეკითხათ. ბოლოს პოლიტიკის შემდეგ ომზე საუბრის ჯერიც დგებოდა. საკმარისი იყო ორი ყოფილი კონფედერატი შეხვედროდა ერთმანეთს. ომი საუბრის ერთადერთი თემა იყო. ხოლო როცა 10-12 კაცზე მეტი იყრიდა ერთად თავს, ეჭვიც არ უნდა შეგპაროდათ, რომ ყველა ბრძოლას თავიდან ბოლომდე განიხილავდნენ. ასეთ საუბრებში მეტის მეტად ხშირად ისმოდა რომ ინგლისს რომ ჩვენი მხარე დაეჭირა, ჯებ დევის რომ ეთავა ბამბის ჩამორთმევა მოსახლეობისთვის და ბლოკადის გამკაცრებამდე მოესწრო ინგლისში ჩატანა, ლონგსტრიტი რომ ბრძანებას დამორჩილებოდა გეტისბერგთან, ჯებ სტიუარტი რომ მარსი ბობისგან მეტის მეტად შორს არ ყოფილიყო რეიდისას, მაშინ როცა ყველაზე მეტად სჭირდებოდა გენერალს, ჩვენი სტოუნვილ ჯექსონი რომ არ დაგვეკარგა, ვიქსბერგი რომ არ დაცემულიყო, გაისამდე რომ თავი გაგვეტანა როგორმე და მუდმივად ჯონსტონი რომ ჰუდით არ ჩაენაცვლებინათ, ან ჰუდი რომ არ დაენიშნათ მეთაურად დალტონში ჯონსტონის ნაცვლად. რომ, დაბალი ხმა და გაწელილი მეტყველება დაბნელებასთან ერთად სწრაფად გადადიოდა ახალბებულ შეძახილებში. ქვეითი ჯარისკაცები, კავალერისტები, მექვემეხეები იმ დღეების მოგონებებით ცხოვრობდნენ, როცა ეგონათ, რომ დიდ სიმაღლეებს მიაღწევდნენ და თავიანთი უიღბლო ცხოვრების ზამთრის მზის ჩასვენებასთან ერთად ცხოვრების ის პერიოდი აგონდებოდათ, როცა ჯერ კიდევ ზაფხულის მცხუნვარე მზე ათბობდა მათ გულებს. სხვა არაფერზე ლაპარაკობენ, ფიქრობდა სკარლეტი. მხოლოდ ომი ახსოვთ, ყოველთვის ომი. ალბათ სიკვდილამდე სხვა არაფერზე ილაპარაკებენ.
სკარლეტმა მიმოიხედა და მამების მკლავებში მოკალათებული პატარა ბიჭუნები დაინახა, რომლებსაც სუნთქვა გახშირებოდათ და თვალები უბრწყინავდათ. ამ შუაღამისას, რომ უსმენდნენ, როგორ გადადიოდა კავალერია იერიშზე, ან როგორ ამაგრებდნენ დროშებს მტრის მიწაყრილებზე. მათ ახლა დოლსაყვირის ხმა და ამბოხებულთა ყვირილიც კი ესმოდათ. თავიანთ წარმოდგენაში იმასაც ხედავდნენ, როგორ მიიწევდნენ ფეხში შველი ჯარისკაცები წვიმაში დაშვებული, ნაკუწებად ქცეული დროშებით. ეს ბავშვები სხვა არაფერზე ილაპარაკებენ. იფიქრებენ, რომ იანკებთან ბრძოლას დიდება მოაქვს და შინ ან დაბრმავებული დაბრუნდებიან, ან დახეიბრებული, ან სულაც ვერ დაბრუნდებიან. ყოველთვის სიამოვნებით გაიხსენებენ ომს, მასზე ისაუბრებენ. მე კი ასე არავარ. მე არ მინდა ომზე ფიქრი. რომ შემეძლოს, სულაც დავივიწყებდი. ო, ნეტავ შემეძლოს. მელანი ტარას ამბებს იხსენებდა ხოლმე და სკარლეტს გმირად სახავდა. იხსენებდა, როგორ გადაარჩინა მან ჩარლზის ხმალი, ან როგორ ჩააქრო ხანძარი. სკარლეტ სულაც არ სიამოვნებდა ამ ამბების მოსმენა. არც სიამაყითავსებდა ამ დღეების გახსენება. სულაც არ უნდოდა იმ დღეებზე ფიქრი. ო, რატომ არ შეუძლიათ ყველაფრის დავიწყება? წინ გახედვა და არა უკან. სულელები ვიყავით ეს ომი, რომ წამოვიწყეთ. ადრე თუ გვიან უნდა დავივიწყოთ ყველაფერი. ასე უკეთესია ჩვენთვის. მაგრამ დავიწყება სკარლეტის გარდა არავის სურდა. ამიტომ უხაროდა გულწრფელად, რომ შეეძლო მელანისთვის ეთქვა ამ ბოლო დროს ხალხში გამოჩენა, მაშინაც კი მეუხერხულება, როცა გარეთ ბინდია ჩამოწოლილიო. ეს ახსნა მელანის სრულად აკმაყოფილებდა, რადგან ბავშვის დაბადებასთან დაკავშირებული საკითხებისადმი მეტის მეტად მგრძნობიარე იყო. მელის კიდევ უნდოდა ბავშვი გაეჩინა, მაგრამ ორივე ექიმი, მისტერ მიდი და მისტერ ფაუნტაინი, ეუბნებოდნენ, რომ კიდევ ერთხელ თუ დაფეხმძიმდებოდა, გადახვებოდა კიდეც ბავშვის დაბადებას. საბოლოოდ მელანი სანახევროდ შეურიგდა ბედს. დროის უმეტეს ნაწილს სკარლეტის გვერდით ატარებდა და ისე ხარობდა, თითქოს თვითონ უნდა გაეჩინა ბავშვი. სკარლეტს დიდად არ უხაროდა შვილი, რომ უნდა გაეჩინა. საქმისთვის რომ ვეღარ იცლიდა, ეს აღიზიანებდა და მელანის აქციელის სულელურ სენტიმენტალურობად მიაჩნდა. თუმცა ხანდახან დანაშაულით ახსავს ეს სიამოვნებას განიცდიდა. რა კი ექიმებმა ერთხმად გადაწყვიტეს, რომ ეშლისა და მის ცოლს შორის ინტიმური ურთიერთობა დაუშვებელი იყო. სკარლეტი ახლა ეშლის ხშირად ხედავდა, მაგრამ მარტო არა. ეშლი ყოველღა მოდიოდა მათთან და სამხერხაოს ამბებს უყვებოდა, მაგრამ ამ დროს საუბარს ფრენკი და პიტი ყოველთვის ესწრებოდნენ. უარეს შემთხვევაში კი მათ გვერდს მელანი და ინდიაც უმშვენებდნენ. ამ დროს კარლეტს მხოლოდ საქმიანი შეკითხვების დასმა შეეძლო და ბოლოს ასე უბრალოდ ემშვიდობებოდა. მიხარია, რომ მობრძანდით ნახვამდის. ნეტო ბავშვი არ ყოლოდა გასაჩენი. ღვთის მადლით ყოველ დილით მიზეზი ეკნებოდა ეშლისთან ერთად უკაცრიელი ტყის გავლით წასულიყო სამხერხაოში, მათკენ მიმართული მზერისგან შორს, და ის ბედნიერი ომამდელი დღეები წარმოედგინა, როცა უზრუნველად ცხოვრობდა საგრაფოში. არა, სკარლეტი არ აიძულებდა ეშლის სიყვარულზე ელაპარაკა. სიყვარულს არც კი ახსენებდა, მას ხომ ფიცი ჰქონდა დადებული და არ დაარღვევდა. მაგრამ იქნებ ერთხელ მაინც, ასე მგზავრობისას ეშლის ატლანტაში ჩამოსვლის დღიდან მორგებული უნაკლო თავაზიანობის ნიღაბი მოეხსნა. იქნებ ისევ ისეთი გამხდარიყო, როგორიც ადრე იყო თუნდაც ბარბეკიუზე, სანამ ერთი სიტყვაც კი არ ჰქონდა მისთვის ნათქვამი სიყვარულზე. იქნებ შეყვარებულები თუ არა, მეგობრები მაინც ყოფილიყვნენ და მისი ცივი მარტოსული გული მეგობრობის ცეცხლით გაეთბო სკარლეტს. იქნებ მალე გავაჩინო ეს ბავშვი და ამ მდგომარეობას ბოლო მოვუღო, ფიქრობდა მოუთმენლად. მაშინ ხომ შევძლებ ეშლისთან ერთად ვიმგზავრო ყოველდღე და ვესაუბრო. სკარლეტის გაღიზიანებას და უმწეო მდგომარეობიდან გამოსვლის სურვილს მხოლოდ ეშლისთან ერთად განმარტოების სურვილი არ ბადებდა. სამხერხაოს იგი სჭირდებოდა. საამქრომას მერე, რაც სკარლეტი ვეღარ უძღვებოდა და სამართავად ჰიუსსა და ეშლის დაუტოვა, მოგებას კარკავდა. შუ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ცდილობდა, მაინც არა კომპეტენტური იყო ამ საქმეში, მისგან კარგი ვაჭარი და მუშათა ხელმძღვანელი ვერ დადგა. ყველა შეეძლო ფასის დაკლებაზე დაეყოლიებინა. რომელიმე ეშმა კი მოიჯარე, რომ ეტყოდა შენი ხეტყე უხარისხოა და ეს ფასი არ ღირსო, შუ ფიქრობდა ასეთ შემთხვევაში სხვა რა უნდა ქნას ჯენტლმენმა, თუ ბოდიში არ მოიხადაო. სკარლეტმა როგორც კი შეიტყორა, ფასად გაყიდა 1000 ფუტის სიგრძე იატაკისთვის საჭირო მასალა. ჰიუმ ბრაზისგან ცრემლები წასკდა. ეს საუკეთესო შეკვეთა იყო, მან კი ყველაფერი წყალში ჩაყარა. თანაც ვერც მუშებს იმორჩილებდა. ზანგები დაჟინებით მოითხოვდნენ ნანაზღაურება ყოველდღე მიეღოთ. მერე აღებული ფულით თვრებოდნენ და მეორე დილით სამსახურში არცხადდებოდნენ. ასეთ შემთხვევებში ჰიუს ახალი მუშების ძებნა უხდებოდა და სამხერხაოში მუშაობა ფერხდებოდა, რაც ხელს უშლიდა ქალაქში ჩასვლასა და ხეტყის დროულად გასაღებაში. ჰიუს თანდათან თითებიდან უსხლტებოდა მოგება და სკარლეტს უფრო და უფრო აცოფებდა მისი უგერგილობა. როგორც კი ბავშვი გაჩნდებოდა, სამუშაოს დაუბრუნდებოდა. თავიდან მოიშორებდა და სხვას დაიქირავებდა. მასზე უკეთესი ყველა იქნებოდა. და კიდევ აღარასოდეს დაიჭერდა საქმეს გათავისუფლებულ ზანგებთან. როგორ შეიძლება ისინი სამსახურში გაეჩერებინათ, თუ კი ყოველ წუთს თავს არიდებდნენ შრომას? ფრენკ,
წამოიძახა ერთხელ მას შემდეგ, რაც ჩავითღი აყარა ჰიუს დაკლებული მუშების გამო. გადაწყვიტე კატორღელები დავიქირაო სამხერხაოსთვის. ცოტა ხნის წინ ჯონი გალაჰერს, ტომი უელბერნის სამუშაოთა მწარმოებელს ვუთხარი, როგორ გვიჭირს ზანგების სამუშაოდ გამოყვანა და მკითხა, რატომ კატორღელებს არ იქირავებთო. ეს აზრი მომეწონა. შეგიძლიათ ხელშეკრულება დადოთ და პატიმრები გამოიყვანოთ სამუშაოდ, თანაც მათი კვება უფრო იაფი დაგიჯდებათო. ისიც მირჩია, რამდენიც გინდა ამუშავეთ. გათავისუფლებულ მონათბიურო მაინც არ დაგესხმებათ თავს კალიების გუნდივით და ცხვირს არ ჩაყობს იმ საქმეში, რაც არ ეხებაო. ჯონი გალაჰერი ამოწურებს თუ არა ტონისთან დადებულ კონტრაქტს. ჰიუს ნაცვლად დავიქირავებ. კაცი, რომელიც ამ გადარეულ ირლანდიელებს ამუშავებს, კატორღელებს უფრო ადვილად გაუმკლავდება. კატორღელები. ფრენკს ენა ჩაუვარდა. კატორღელების დაქირავება ყველა იმ გიჟურ აზრზე უარესი იყო, რაც კი სკარლეტს მოსდიოდა თავში. ამას ტავერნის აშენებაც კი სჯობდა. ყოველ შემთხვევაში ეს ამბავი მარტო ფრენკს კი არა, მთელ კონსერვატიულ საზოგადოებას აღაშფოთებდა. კატორღელების დაქირავების ეს ახალი სისტემა ომის მერე შტატში გამეფებულმა სიდუხჭირემ დანერგა. შტატს არ შეეძლო კატორღელების შენახვა, ამიტომ აძლევდა ხალხს უფლებას ისინი რკინიგზის მშენებლობაზე, სკიპიდრის მოპოვებაზე ან ხეტყის დამუშავებაზე სამუშაოდ დაექირავებინა. მართალია, ფრენკი და მისი მორწმუნე მეგობრები ხვდებოდნენ, რომ ამ ადამიანების გაქირავება სისტემისთვის აუცილებელი იყო, მაგრამ მაინც ეწინააღმდეგებოდნენ ამ წამოწყებას. ბევრი მათგანი არც მონობას უჭერდა მხარს, მაგრამ ეს ამბავი მონობაზე უარესად ეჩვენებოდათ. სკარლეტს კატორღელების დაქირავება სურდა. ფრენკმა იცოდა, რომ ამასაც თუ იკადრებდა მისის კენედი, მერე საერთოდ აღარ დაუჯერებდა ქმარს. კატორღელთა სამხერხაოში გაყვანა სამხერხაოსთვის გაძღოლასა და სკარლეტის კიდევ ბევრ სხვა ქმედებაზე უარესი იყო. სხვა შემთხვევაში ფრენკი მხოლოდ იმის თქმას ჯერდებოდა, ხალხი რას იტყვისო, მაგრამ ახლა? ახლა ხალხის აზრზე მეტად სხვა რამ ისე შინოდა. გრძნობდა, რომ ადამიანებით ვაჭრობა პროსტიტუციაზე უარესი ცოდვა იყო და ამხელა ცოდვას კისერზე არ დაიდებდა. ფრენკმა ჯერ აუხსნა სკარლეტს ეს არასწორი საქციელიაო, მერე კი სიმამაცე მოიკრიბა და აუგრძალა კიდეც კატორღელების დაქირავება, თანაც ეს ისე მკაცრად უთხრა, გაოცებულ ქალს ენა ჩაუვარდა. საბოლოოდ ქმარი რომ დაემშვიდებინა, სკარლეტმა თავმდაბლად უთხრა, განამართლა ამას ვაპირებდიო. ყველაფერი კი ჰიუსსა და იმ ზანგებს დააბრალა, რომლებმაც მოთმინება დააკარგვინეს. გულში კი მაინც აპირებდა განზრახვის შესრულებას. კატორღელთა დახმარება ყველაზე დიდ პრობლემას მოუგვარებდა, მაგრამ ფრენკი ამას ვერ გაიგებდა. ქალმა ამოიოხრა. ნეტა ვერც სამხერხაოს მაინც მოეტანა მოგება, მაშინ კიდევ არაუშავდა. ეშლი სამწუხაროდ უფრო მარჯვენამდვილად არ გამოდგა საქმეში. თავიდან სკარლეტი შეშფოთდა და იმედი გაუცრუვდა, როცა დაინახა, რომ ეშლი იმის ნახევარ მოგებასაც კი ვერ ნახულობდა სამხერხაოდან, რამდენსაც თვითონ. მისტერ უილქსი ხომ ასეთი ჭკვიანი იყო, უამრავი წიგნი ჰქონდა წაკითხული და დიდი წარმატებისთვის უნდა მიეღწია ფულის კეთებაში, მაგრამ ჰიუს ვერაფრით სჯობნიდა. გამოუცდელობა, შეცდომები, საქმისთვის ალღოს უქონლობა და მერყევი ხასიათი ძალიან ახლოს იყო ეშლისთვისებებთან. სკარლეტს ისე უყვარდა ეშლი, მალე მოუძებნა გამართლება და ამ ორ მამაკაც ერთმანეთს არასოდეს ადარებდა. ჰიუ უიმედო სულელი იყო. ეშლი კი შედარებით ახალბედა ბიზნესში. მიუხედავად ამისა, მალე მიხვდა, რომ მისტერ უილქსი სწრაფად ვერ ანგარიშობდა და ფასს ვერ ადებდა საქონელს. თანაც რა კი ნამდვილი ჯენტლმენი იყო, ყველას ისჯეროდა და არამზადებმა არაერთხელ მოატყუეს. ეშლის თუ ადამიანი მოეწონებოდა, თანაც ძალიან ბევრი მოსწონდა. ნისია დატანდა ხეტყეს და არც კი ფიქრობდა, ის მაინც გადაემოწმებინა, ამ უკანასკნელებს ბანკში ანგარიში მაინც თუ ჰქონდათ გახსნილი. ამ მხრივ ეშლი ფრენკივით უხეირო იყო. მაგრამ რასაკვირველია, ისწავლიდა. და სანამ ეშლი სწავლობდა, სკარლეტი ყველა მის შეცდომას მოთმინებით ამართლებდა. ყოველ საღამოს, როცა ეშლი მათთან შინ შეივლიდა ხოლმე დაღლელი და გულაცრუებული, ქალი ტაქტიანად და დაუღალავად აძლევდა საჭირო რჩევებს. მაგრამ მიუხედავად გახალისებისა და გამხნევების მცდელობისა, ეშლის მაინც უცნაურად უსიცოცხლო მზერა ჰქონდა. სკარლეტი ამ გამოხედვას ვერაფრით ხსნიდა და ეშინოდა. ეშლის სხვანაირი იყო. სრულიად განსხვავდებოდა იმ მამაკაცისგან, რომელსაც ადრე იცნობდა. ნეტავ სკარლეტ საშუალება ჰქონოდა დაემარტო ხელებინა და ამის მიზეზი გაეგო. ამ სიტუაციამ სკარლეტს ბევრი უძილო ღამე გაათევინა. ქალი ეშლიზე ორი მიზეზის გამო დარდობდა. ჯერ ერთი გრძნობდა, რომ უბედური იყო. მერე კი ეს ამბავი სულაც არ ეხმარებოდა ხეტყით ვაჭრობაში. საშინლად წამგებიანი იყო ჰიუსსა და ეშლის ხელში სამხერხაოების ჩაგდება, რადგან სკარლეტი ხედავდა, როგორ აცლიდნენ თვალსა და ხელშუა კონკურენტები იმ კლიენტებს, რომლებსაც ასე გულდაგულ არჩევდა იმ თვეებში, როცა სხვა რამის გაკეთება სამხერხაოსთვის არ შეეძლო. ოჰ, ნეტავროდის შეძლებდა სამუშაოს დაბრუნებოდა. მაშინ თავად მოჰკიდებდა ხელს ეშლის და ყველაფერს ასწავლიდა. მეორე სამხერხაოს ჯონი გალაჰერს ჩააბარებდა. ის კი საქმეს ხელს მოჰკიდებდა და ყველაფერი კარგად იქნებოდა. რაც შეეხება ჰიუს,
მას შეეძლო ფურგონი ეტარებინა სკარლეტთან მუშაობას თუ მაინც ისურვებდა. ასემე სარგებლობას მოუტანდა საამქროს. რასაკვირველია, ჯონი ცოტა არ იყო შტკვიანი, მაგრამ უპრინციპო ადამიანის შთაბეჭდილებას ტოვებდა, მაგრამ აბა სხვა ვინ გამოადგებოდა. რატომ იყო ყველა ჭკვიანი და პატიოსანი მამაკაცი დაკავებული? შიუს ადგილას თუნდაც ერთი ასეთი კაცი რომ დაეყენებინა, ყველაფერი უკეთესად იქნებოდა, მაგრამ ტომი უელბერნი, მიუხედავად ხეიბრობისა, ყველაზე საქმიანი მოიჯარე იყო ქალაქში და როგორც ხალხი ამბობდა, დიდ ფულს ხვედდა. მისის მერიუეზერი და რენე ახლა ხელგაშლილად ცხოვრობდნენ და ქალაგარეთ საცხობიც კი გახსნეს. რენე ნამდვილი ფრანგული ყაირათიანობით მართავდა ბიზნეს და ბაბუა მერიუეზერი სიხარულით დაატარებდა რენეს ღვეზელების ფურგონს, რა კი საკვამურის კუთხეში უსაქმოდ ჯდომა აღარ უწევდა. სიმონსების ბიჭებმა ისე დააწყვეს საქმე აგურის გამოსაწვავ საამქროში, რომ სამცვლად ამუშავებდნენ ხალხს. კელს ვაიტინგი კი ფულს თმის გასწორებით ჩოულობდა. ზანგები დაარწმუნა ამ ხუჭუჭა კულულებით, თუ დაგინახავენ იანკები რესპუბლიკელებისთვის ხმის მიცემის უფლებას აღარ მოქცემენო. ასე შრომობდა ყველა ის ჭკვიანი და ახალგაზრდა მამაკაცი, ვისაც კი სკარლეტი იცნობდა. მათ შორის იყვნენ ექიმები, ადვოკატები და მაღაზიის მეპატრონეები. ომის მერე მათ თავიდან კი აპათიამ დარია ხელი, მაგრამ საქმე წამოიწყეს, როგორ მექონება რომ დაეგროვებინათ და სასოწარკვეთილებასაც თავი დააღწიეს. მხოლოდ ისეთი ადამიანები დარჩნენ უსაქმოდ, როგორიც ჰიუ იყო ან ეშლი. რა საშინელება იყო ქალისთვის, ბავშვიც გაეჩინა და ბიზნესიც ემართა. მეტ ბავშვს აღარ გავაჩენ, მტკიცედ გადაწყვიტა სკარლეტმა. სულაც არ მინდა იმ ქალებს დავემსგავსო, ყოველ წელს რომ შობიარობენ. ღმერთო ჩემო, ეს ხომ იმას ნიშნავს, წელიწადში 6 თვე შრომის უუნარო ვიყო და სამხერხაოებზე ფიქრს შევეშვა. არადა როგორც ვხედავ, ყოველ დღე თუ არ ვიარე იქ, არაფერი გამოდის. ავდგები და უბრალოდ ვეტყვი ფრენკს, რომ მეტი შვილი აღარ მინდა. ფრენკს დიდი ოჯახი სურდა, მაგრამ სკარლეტი ამას მოუვლიდა. საბოლოოდ გადაწყვიტა, რომ მეტ ბავშვს აღარ გააჩენდა. სამხერხაოები უფრო მნიშვნელოვანი იყო. თავი 42. სკარლეტს გოგონა გაუჩნდა. ერთი პატარა, მელოთავიანი, უთმო მაიმუნივით მახინჯი ჩვილი, რომელიც მეტის მეტად ჰგავდა ფრენკს. მოყვარული მამის გარდა ამ სულიერში ლამაზ ბავშვს ვერავინ დაინახავდა, მაგრამ მეზობლები ამშვიდებდნენ, ყველაზე მახინჯი ჩვილები წამოიზრდებიან თუ არა, ულამაზესი ბავშვები ხდებიან. გოგონას სახელად ელა ლორენა დაარქვეს. ელა ბებია ელენის პატივსაცემად, ლორენა კი იმიტომ, რომ ეს სახელი ისეთივე პოპულარული იყო იმ დღეებში გოგონებში, როგორიც ბიჭებში რობერტ ლი და სტოუნვილ ჯექსონი, ზანგ პატარებში კი აბრაამ ლინკოლნი და ემანსიპაცია. თომას ჯონათან ჯექსონი, 1824-1863 წელი, მეტსახელად სტოუნვილ უდრეკი ჯექსონი, ამერიკის კონფედერაციული შტატების გენერალი ამერიკის სამოქალაქო ომში. ელა შუაკვირაში დაიბადა, სწორედ მაშინ, როცა ატლანტაში საშინელი მღელვარება იყო და ჰაერში მოსალოდნელი უბედურების სუნი ტრიალებდა. ერთი ზანგი, რომელიც გაუპატიურების გამო შეიპყრეს და სასამართლომდე ციხეში ჩააგდეს, კუკლუს კლანელებმა ჩაიგდეს ხელში და ჩამოახრჩვეს. კლანი ასე იმიტომ მოიქცა, რომ ჩათვალა, ამით მსხვერპლს სასამართლოს წინაშე გამოსვლას აარიდებდა თავიდან. თანაც, მერე ის გოგონა შესაძლოა მამას ან ძმას მოეკლათ კიდეც, საყოველთაო შერცხვენას რომ გადარჩენოდნენ, და ამგვარად ზანგის მოკვლა ყველაზე კარგი გამოსავალი იყო. ამან კი სამხედრო ხელისუფლება პირდაპირ გააცოფა. მათ არ ესმოდათ, რატომ უნდა შერცხვენოდა გაუპატიურებულ გოგონას ხალხის წინაშე გამოჩენის. ჯარისკაცები ყველას აპატიმრებდნენ და იფიცებოდნენ, კლანს სანამ არ გამოვააშკარავებთ, ატლანტის ყველა თეთრკანიან მამაკაც საპატიმროში ამოვალპობთო. ზანგები კი შეშინებული და წარბშეკრული დადიოდნენ. ეშინოდათ სახლები არ გადაეწვათ მათთვის. ჭორები დაირხა, იანკები თუ დამნაშავეებს იპოვიან, ყველას ჩამოახრჩობენ, ზანგები კი თეთრკანიანების წინააღმდეგ ამბოხებას აწყობენო. მოქალაქენი კარებს კეტავდნენ, დარაბებს ხურავდნენ და სახლებიდან არ გამოდიოდნენ. მამაკაცებმა კი საქმე განზე გადადეს, ცოლშვილი და უცველი რომ არ ხოლოდათ. ძალაგამოცლილი სკარლეტი ლოგინში იწვა და მადლობას სწირავდა ღმერთს. ეშლის ჭკუა რომ ყოფნიდა, კლანში არ გაერთიანებულიყო, ფრენკი კი მეტის მეტად ბებერი და ფრთხილი იყო საამისოდ. რა საშინელება იქნებოდა, რომ სცოდნო და იანკები ნებისმიერ წუთს მოადგებოდნენ და დააპატიმრებდნენ მათ. ნეტავეს ტვინ ნაღრძობი ახალგაზრდა სულელები, როგორ ერთიანდებოდნენ კლანში და იანკებს ასე აღიზიანებდნენ. კაცეგონებოდა, აქამდე გოგონებს არავინ აუპატიურებდა.
ალბათ ის უბედური მეტისმეტად სულელი იყო. არადა მისი გულისთვის შესაძლო ამდენი ახალგაზრდა დაღუპულიყო. ასეთ ვითარებაში, როცა ადამიანები დაძაბულები ადევნებდნენ თვალყურს, როდის იფეთქებდა დენთით სავსე კასრი ქალაქში, სკარლეტი სწრაფად იკრებდა ძველ ძალას. შესანიშნავი ჯანმრთელობა, რომელმაც ტარაში მძიმე დროს თავი გაატანინა, თავისაშრებოდა და ელა ლორენას დაბადებიდან ორ კვირაში ისე მოიკრიბა ძალა, რომ ლოგინში წამოჭდა და საკუთარმა უმოქმედობამ ნერვები მოუშალა. სამ კვირაში სკარლეტი წამოდგა და განაცხადა სამხერხაოში უნდა წავიდეო. საამქროები გაჩერებული იყო, რადგან ჰიუსა და ეშლის ოჯახების მთელი დღით მარტო დატოვების ეშინოდათ. სწორედ ამ დროს შემოჰკრა განგაშის ზარმა. ფრენკი ისე ამაყობდა მამა, რომ გახდა ძალა მოიკრიბა და სკარლეტ სახლიდან გასვლა აუკრძალა, სანამ საფრთხე არ ჩაივლიდა. მისის კენედი გულთან ახლოს არ მიიტანდა მის აკრძალვას და მაინც ისე მოიქცეოდა, როგორც სურდა, მაგრამ ამჯერად ფრენკმა ცხენი დაეტლი, თავლაში გამოკეტა და მათი შეკაზმა აკრძალა გარდა იმ შემთხვევისა, თუ თვითონ არ დააპირებდა სადმე წასვლას. ამას ისიც დაემატა, რომ დედილო და ფრენკი საგულდაგულო ჩხრეკდნენ სახლს, სანამ სკარლეტი ლოგინში იწვა და გადამალული ფული იპოვეს. ფრენკმა ეს ფული ბანკში შეიტანა თავისივე სახელზე, ასე რომ სკარლეტი ეტლის დაქირავებასაც კი ვეღარ შეძლებდა. სკარლეტი ორივეზე განრისხდა, ფრენკზეც და დედილოზეც. მერე ცოტა მოლბა და ხვეწნა დაუწყო. ბოლოს კი, როცა არაფერი გამოუვიდა, ჭირვეული ბავშვით აღრიელდა, მაგრამ სანაცვლოდ მხოლოდ ეს პასუხები მიიღო: „გთხოვ, ჩემო ტკბილო, პატარა ავადმყოფი გოგონასავით ნუ იქცევით და მის კარლეტ, თუ არ დაწყნარდებით, რძე აგიმჟავდებათ, საბრალო პატარას კი მუცელი რკინასავით გაუმაგრდება.“ გაღიზიანებული და განრისხებული სკარლეტი უკანა ეზოს გავლით მელანისთან გადავიდა და იქ მოიოხა გული. გახკიოდა სამხერხაოში ფეხით წავალ და მთელ ატლანტას მოვდებ, როგორი საზიზღარი ქმარი მყავს. ფრენკს უფლებას არ მივცემ, ისე მომექცეს, როგორც ცელკ და სულელ ბავშვსო. თან პისტოლეტს წავიღებ და თუ ვინმე გაბედავს, შემაშინოს, ვესვრიო. ერთხელ ხომ უკვე მოკლა იანკი და დიდი სიხარულით, დიახ, სიხარულით გამოასალმებდა სიცოცხლეს სხვასაც. მელანის ვერანდაზე გამოსვლისაც კი შეეშინდა. იგი სკარლეტის სიტყვებმა შეაძრწუნა. „ო, ძვირფასო, ასე არ გარისკო. რამე რომ შეგემთხვეს, მოუკვდები.“ „ო, გთხო, მე მაინც წავალ, თუნდაც ფეხით.“ მელანი სკარლეტს უცხერდა და ხვდებოდა, რომ ეს ისტერიკა სულაც არ ჰგავდა იმას მშობიარობის მერე, რომ ემართებოდათ ხოლმე ქალებს. სკარლეტი ისეთივე უდრეკი და მიზანდასახული ჩანდა ახლა, როგორიც ჯერალდ ოჰარა იყო ხოლმე, როცა ჭკუიდან გადადიოდა. მელი მწელზე მოხვია ხელი სკარლეტს და გულში ჩაიკრა. „ყველაფერი ჩემი ბრალია. შენსავით მამაცი არა ვარ და ეშლის ვთხოვე შინ დარჩენილიყო იმის ნაცვლად, რომ საქმეს გაძღოლო და სამხერხაოში. ო, ძვირფასო, რა სულელი ვარ. საყვარელო, ეშლის ვეტყვი, რომ აღარ მეშინია და მერე შენთან და მამი და პიტისთან გადმოვალ ხოლმე. ის კი სამუშაოს დაუბრუნდება.“ ასეთ მდგომარეობაში მყოფ მას კი ვერ გაბედა სკარლეტმა გულში გაევლო, ეშლი მარტო ვერ გაუწყვება საქმესო და იყვირა. „არა, არ გაბედო. ეშლი როგორ იმუშავებს, თუ კი მუდმივად თქვენი დარდი ექნება. რა საზიზღრად მექცევა ყველა. ბიძია პიტერმაც კი უარი მითხრა გაყოლაზე, მაგრამ ეს სულ არ მადარდებს. მარტო წავალ. ფეხით გავივლი მთელ გზას და სადმე ზანგების გუნდს თუ გადავაწყდები. ო, არა, ეს არ გააკეთო. რამე საშინელება არ შეგემთხვეს. ამბობენ, დეკეიტერის გზაზე ზანგების კარვების ქალაქია და იქაურობა სავსეა თავზე ხელაღებული შავკანიანებითო. ამიტომ აუცილებლად გადაეყრები. მოიცა, იქნებ რამე მოვიფიქროთ. ძვირფასო, შენ პირდი, რომ დღეს არსად წახვალ, მერე კი რამეს ვიღონებთ. შენ პირდი, რომ შინ დაბრუნდები და ლოგინში ჩაწვები. ძალიან დასუსტებული ხარ, შენ პირდი.“ სკარლეტი იმ დღეს ისეთი ძალგამოცლილი იყო ბრაზისგან, რომ მართლაც შეჰპირდა მელის შინ დაბრუნდა და შინაურებს ამაყად განუცხადა უარის შერიგებაზე. იმ შუადღით უცნაური ფიგურა მიადგა მელანის მესერს პიტის უკანა ეზოდან. რასაკვირველია, ისეთი კაცი უნდა ყოფილიყო, როგორებსაც დედილო და დილსი ასე მოიხსენიებდნენ, ყოველგვარი ნაგავი, რომელსაც მის მელი ქუჩიდან მოათრევს ხოლმე და სარდაფში ღამეს ათევინებს. მელანის სახლის სარდაფში სამი ოთახი იყო, რომელთა შორისაც მარანი და მსახურების საცხოვრებლები იყო. ერთი მათგანი დილსის ეკავა, ორში კი მუდმივად ათევდა ღამეს საბრალო და ჩამოკონკილ ხიზანთა ჯგუფი. ხოლოდ მელანი მიცოდა, ვინ იყვნენ ისინი, საიდან მოდიოდნენ, სად მიდიოდნენ და სად პოულობდა. ალბათ ზანგები მართალს ამბობდნენ, პირდაპირ ქუჩიდან მოჰყავდა. ასე იყო თუ ისე, თუ მელანის პატარა ვერანდაზე ცნობილიან, თითქმის ცნობილი პირები იყრიდნენ თავს, ეს ადამიანები მის სარდაფში ჩადიოდნენ, სადაც ლოგინი და საკვები ხვდებოდათ. ძირითადად სარდაფის ხიზნები კონფედერაციის ყოფილი ჯარისკაცები იყვნენ.
ხეპრეები, წერა კითხვის უცო დინარები, ოჯახის გარეშე დარჩენილები და ქალაქში სამუშაოს საძებნელად ჩამოსულები. ხშირად აქ მზეზე გარუჯული და გამხდარი სოფლელი ქალებიც მოდიოდნენ, რომლებსაც თან თმაგაჩეჩილი, ქერაბავშვები ახლდნენ და ღამეს ათენებდნენ. ეს ქალები ომს დაექვრივებინა, ფერმები დაეკარგათ და დაფანტულან დაკარგულ ნათესავებს დაეძებდნენ. ხანდახან მელანის სამეზობლო პირდაპირ შეძრული იყო იმით, რომ მელანის ხიზნებს შორის ისეთი უცხოელებიც იყვნენ, რომლებიც ან ძლივს ლაპარაკობდნენ ინგლისურად, ან საერთოდ არ იცოდნენ ესენ. ეს უცხოელები სამხრეთში მიმზიდველ ზღაპრებს ჩამოეყვანა, ეგონათ აქ ადვილად გამდიდრდებოდნენ. ერთხელ კი სარდაფის ოთახში, რესპუბლიკელმაც კი გაათენა ღამე. ყოველ შემთხვევაში დედილო ირწმუნებოდა რესპუბლიკელების სუნი ისემცემს, როგორც ცხენს ჩხრიალა გველის და დამიჯერეთ არ ვცდებიო. დედილოს დიდად არავინ უჯერებდა, რადგან მელანის ქველმოქმედებასაც ხომ უნდა ჰქონოდა საზღვარი, ხალხს ამის იმედი ჰქონდა. დიახ, ფიქრობდა სკარლეტი, რომელიც ნოემბრის მკრთალ მზეში ვერანდაზე ჩამომჩდარიყო და კალთაში ჩვილი ჩაეწვინა. ალბათ მელანის კოჭლ ძაღლთაგან ერთ-ერთია ეს კაციო. თანაც მგზავრი მართლაც კოჭლობდა. უილ ბენტინივით მძიმედ სვენებით მიიკვლევდა გზას სახლისკენ ხის ფეხით. მაღალი გამხდარი მელოდი კაცი იყო და თავი ჭუჭკიან ვარდისფრად უპრიალებდა. ჭაღარა წვერი ლამის ქამრამდე წვდებოდა. ნაოჭებით დაღარული მისის სახით თუ მიხვდებოდი, რომ 60 წელს გადაცილებული იქნებოდა. მაგრამ აღნაგობა ისეთი ჰქონდა, ასაკს ვერ გაარკვევდი. მართალია კოჭლობდა და მოუხეშავად ჩანდა, მაგრამ ხის ფეხის მიუხედავად გველივით სწრაფად დადიოდა. კაცი საფეხურებს აუყვა და სკარლეტისკენ გაემართა, მაგრამ სანამ დაილაპარაკებდა დამახასიათებელი აქცენტითა და უჩვეულოდ დუდღუნა უხეში რთი, რომელიც დაბლობის მკვიდრთ არ ახასიათებდათ, სკარლეტი მიხვდა მთიელი იყო. მიუხედავად ჭუჭყიანი დაძონძილი ტანსაცმლისა, მთიელთა მსგავსად ჩუმი სიამაყით იყო ახსავსე, რომელიც არც თავისუფლებას ცნობდა და არც სისულელისადმი გამოირჩეოდა დიდი მოთმინებით. წვერი უცნობს თამბაქოსგან გაყვითლებოდა. უზარმაზარი, საღეჭი თამბაქოთი გამოტენილი ყბა კი სახეს ფორმას უკარგავდა. ცხვირით ხელი და კეხიანი ჰქონდა, ბუჩქივით გაბურძგნილი, გადაბმული წარბები, თმა ყურს უკან გამოსჭროდა და ფოცხვერის ულვაშივით გაფშეკოდა. წარბს ქვემოდან თვალის ცარიელი ფოსო მოუჩანდა, საიდანაც ნაიარევი ეწყებოდა და დიაგონალურად კვეთდა წვერს. მეორე თვალი პატარა, ღია ფერისა და ცივი ჰქონდა, რომელსაც არც კი ახამხამებდა და ულმობლად იმზირებოდა. ერთი მძიმე პისტოლეტი შარვალში ჰქონდა ჩატენილი. გაცვეთილ ჩექმაში კი მონადირის გრძელი დანა ჩაეჩარა. უცნობმა სკარლეტს ცივა ჩახედა და სანამ ლაპარაკს დაიწყებდა, მესრისკენ გადააფურთხა. თვალებში ისეთი მზერა ედგა ჩანდა, მხოლოდ სკარლეტს კი არა, მთელ ქალთა სქესს ვერ იტანდა. მისის უილქსმა თქვენთან სამუშაოდ გამომგზავნა, მოკლედ უთხრა ქალს. ძიმედ ლაპარაკობდა ისე, როგორც სიტყვა ძუნც ადამიანებს ჩვევიათ. სიტყვები ნელა და ძნელა დამოსდიოდა პირიდან. მე არჩი ვარ. წუხარ, მაგრამ თქვენთვის სამუშაო არა მაქვს, მისტერ არჩი. არჩის სახელია. მაპატიეთ, მას რა გვარი სახართ. ეს თქვენი საქმე არ არის. ისევ გადააფურთხა კაცმა. ოდა სულაც არ დავეძებ, რა გვარი სახართ. სამუშაო არა მაქვს თქვენთვის. დარწმუნებული ვარ გაქვთ. მისის უილქსი ნერვიულობდა, მითხრა, რომ თურმე სულელივით გინდათ, მარტო მიაროთ ქალაქში და გამომგზავნა, რომ მე გატაროთ ედლით. მართლა? წამოიძახა სკარლეტმა, კაცის უხეშობამ და მელის მის საქმეებში ჩარევა მაღაშფოთა. არჩი მტრულად შეხედა ცალი თვალით. დიახ, ქალის საქმე არ არის მამაკაცები ანერვიულოს, როცა ისინი მათზე ზრუნავენ, მაგრამ რა კი ასე გინდათ? ქალაქში იაროთ, მე გატარებთ. ზანგები მეზიზღება, იანკებიც. კაცმა საღეჭი თამბაქო ერთი ლოყიდან მეორეში გადაიტანა. დაპატიჟებას არ დაელოდა და კიბის საფეხურზე ჩამოჭდა. სულაც არ მიხარია ქალების ეტლით ტარება, მაგრამ მისის უილქსი კარგად მომექცა. თავის სარდაფში ღამე გამათევინა და თქვენთან გამომგზავნა სამუშაოდ. მაგრამ წამოიწყო უმწეოდ სკარლეტმა, მერე კი შეჩერდა და არჩის შეხედა. ცოტახანში ქალს სახეზე ღიმილი გადაეფინა. მართალია სულაც არ მოსწონდა ამ თავზე ხელაღებული მთიელის გამოხედვა, მაგრამ მისი თანხლება საქმეს გაუიოლებდა, შეძლებდა ქალაქში ან სამხერხაოში ევლო და მყიდველები მოეძებნა. მანამ ეს კაცი გვერდით ეყოლებოდა, მასზე აღარც შინაურები ინერვიულებდნენ და აღარც ხალხი დაიწყებდა ჭორაობას. მაშინ შევთანხმდით, უთხრა ბოლოს, მაგრამ ჩემი ქმარიც უნდა დავითანხმო. ფრენკი პირადად გაესაუბრა არჩის. უხალისოდ დასთანხმდა და ფასიან თავლაშიც კაცი გაგზავნა, რომ არჩისთვის ცხენი და ეტლი მიეცათ.
Frank is evdiani da imet gatsroebuli iqo Scarlett-i dedobam ver shetsvala. Isev zvelebulad miitsavda samkher khaosken. Amitom Archie-s gamochena pirdapir khtis qaloba iqo mistvis. Ase daiqo urtiertoba romelmats Atlantelebi gaokna. Scarlett-i da Archie utsnaurat chekhamebuli tsqvili iqo. Mrisxane, ჭუჭყიანი მოხუცი კაცი ხის ფეხით, რომელიც კოფოდან გადმოეყო და ლამაზი, მოხდენილად ჩაცმული ახალგაზრდა ქალი, რომელიც წარფშეკრული იჯდა ეტლში. Მათ ყველგან და ყოველთვის ხედავდნენ ატლანტის შემოგარენში, იშვიათად საუბრობდნენ. ერთმანეთი დიდ დარეხატებოდა თქულზე, მაგრამ ერთს ფული სჭირდებოდა, მეორეს კი დაცვა და ეს აერთიანებდათ. Ქალაქელმა ქალებმა გადაწყვიტეს სკარლეტისთვის ბატლერის თანხლებით სიარულს არჩის თანხლებას ჯობიაო. Танац ყველა საინტერესებდა თავად ბატლერი სად იყო დაკარგული იმ დღეებში. Დაახლოებით 3 თვე იყო რაც ქალაქიდან გაემგზავრა და სკარლეტმაც კი არიცოდა სად იმყოფებოდა რეტი. Арчи чуми კაცი იყო, თუ საჭირო არ იყო არასოდეს ლაპარაკობდა, მაგრამ თუ რამეს კითხავდნენ, ბუზღუნით აძლევდა პასუხს. ყოველ დილით ეს უხეში მთიელი მელანის სარდაფიდან გამოდიოდა, მამიდა პიტის კიბეზე ადიოდა, თამბაქოს ხეჭავდა და სანამ სკარლეტი არ გამოვიდოდა, პიტერი კი ეტლს არ შეკაზმავდა თავლაში, იფურთხებოდა. მიდია პიტერს ეშმაკსა და კუკლუკს კლანელებზე ოდნავ ნაკლებად ეშინოდა მისი. დედილო კი თუ ახლო-მახლო ტრიალებდა, ჩუმად და გაუბედავად საუბრობდა. Арчим пистолетса да данас კიდევ ერთი პისტოლეტი დაუმატა და სახელი დიდად გაითქვა შავკანიან მოსახლეობაში, თუმცა ჯერ არათუ პისტოლეტის დატენა და ვინმესთვის დამიზნება, მისი ქამრიდან ამოღებაც კი არ დასჭირვებია. მისი ერთი გამოხედვაც საკმარისი იყო, ზანგები არჩის ახლო-მახლო გაცინებასაც კი ვერ ბედავდნენ. Scarlett-მა ერთხელ ცნობის მოყარეთ ეკითხა, რატომ ეზიზღებოდა ზანგები და გაუკვირდა ჩვეული თქვენი საქმე არ არის ნაცვლად, მისგან პასუხი რომ მიიღო. Მე ისინი ისევე მძულს როგორც ყველა მთიელს. ჩვენ ზანგები არასოდეს მოგწონდა და არც მონები გყოლია. სწორედ ნიგერების ბრალია ომი რომ დაიწყო, ამისთვისაც მეზიზღებიან. მაგრამ თქვენ ხომ იბრძოდით? ეს მამაკაცის პრივილეგიაა. თანაც იანკები ნიგერებზე მეტად მძულს, თითქმის ისევე როგორც ყბედი ქალები. მთიელის სიტყვებში ისეთი გამოუთქმელი უხეშობა იგრძნობოდა. სკარლეტი ჩუმად ბრაზობდა და ერთი სული ჰქონდა ამ კაცს როდის მოიშორებდა. Მაგრამ ის რომ არა, რა უნდა ექნა? სხვანაირად როგორ მოეპოვებინა თავისუფლება? არჩი უხეში და ბინძური კი იყო. თანაც ხანდახან საშინლად ყარდა, მაგრამ თავის საქმეს ჩინებულად ასრულებდა. სკარლეტი სამხერხაოში დაჰყავდა, ყიდველებს ახვედრებდა, სანამ ქალი ბრძანებებს გასცემდა ან საქმეზე საუბრობდა, იფურთხებოდა და სივრცეში იცგირებოდა. თუ სკარლეტი ეტლიდან ჩამოსვლას ინებებდა, ისიც ჩამოდიოდა კოფოდან და კუჩი დახვაბოდა, ხეპრე მუშებთან, ზანგებთან ან იანკი ჯარისკაცებთან თუ მოუწევდათ ახლოს გავლა, გვერდიდან არ სცილდებოდა. მალე ატლანტა შეეჩვია სკარლეტისა და მისი მცველის დანახვას და ცოტა ხანში ქალებს შეშურდათ კიდეც, თავად რომ არ შეეძლოთ ასე თავისუფლად მიმოსვლა. მას შემდეგ, რაც კუკლუკს კლანი ლინჩის წესით ასამართლებდა ზანგებს, ქალები შინ გამოიკეტნენ, მაღაზიაშიც კი ვერ გადიოდნენ, თან თუ რამდენიმე კაცი არ ახლდათ. ბოლოს, როგორც იქნა, ყველამ დაივიწყა სიამაყე და სკარლეტს თხოვა, არჩი დაგვახმარეო. მისის კენედის თუ მეტლი აღარ სჭირდებოდა, სიამოვნებით უშვებდა ქალების დასაცავად და დასახმარებლად. მალე არჩი ატლანტის საზოგადოების განუყრელი ნაწილი გახდა და ქალები ერთმანეთს ეჯიბრებოდნენ თავისუფალ დროს, რომ დაექირავებინათ მთიელი. იშვიათად თუ გამოერეოდა ისეთი დღე, როცა სკარლეტთან ბავშვიან ზანგი მსახური არ მიდიოდა სადილობისას და დანაბარებს არ გადასცემდა. თუ არჩი არ გჭირდება დღეს, იქნებ ჩემთან გამოუშვათ. სასაფლაოზე ყვავილები მაქვს წასაღები. მკერავთან მინდა წასვლა. იქნებ არჩიმ დეი და ნელი გაასეირნოს. პეტერსის ქუჩაზე ვარ წასასვლელი. ბაბუა კი ცუდადაა და ვერ მომყვება. იქნებ არჩი? არჩისაც ყველა დაჰყავდა. გასათხოვარი, გათხოვილი თუ ქრივი ქალები. და ყველას დაუფარავი ზიზღით უყურებდა. ცხადი იყო მელანის გარდა ვერც ერთ ქალს ვერ იტანდა, ისევე როგორც ზანგებსა და იანკებს. ეს უხეშობა თავიდან ქალებს აცვიფრებდა, მერე კი ეჩვეოდნენ. თანაც ძირითადად დუმდა, პირის აღეჭი თამბაქოთი ჰქონდა გამოტენილი და ისე ჩუმად მიჰყავდა ცხენი, მისი არსებობაც კი ავიწყდებოდათ. მისის მერიუეზერმა მისის მითს დაწვრილებით მოახსენა, როგორ იმგზავრა მისმა ძმის წულმა ამ ხეპრე მთიელის თანხლებით და თურმე სულ დაავიწყდა კოფოზე არჩი რომ იჯდა. სხვა დროს ასეთი სიტუაციის წარმოდგენაც კი შეუძლებელი იყო.
ომამდე არჩი სამზარეულოშიც კი არავინ შეახედებდა. საჭმელს უკანა კარიდან მიაწვდიდნენ და თავიდან მოიშორებდნენ, მაგრამ ახლა მის არსებობას ეგუებოდნენ. უხეში გაუნათლებელი და ჭუჭყიანი არჩი ატლანტელი ქალების საყრდენი ბურჯი იყო რეკონსტრუქციის ამ ტერორში. ის არც მსახური გახლდათ, არც მეგობარი, უბრალო დაქირავებული მცველი იყო, რომელსაც ქალების თანხლება ევალებოდა, სანამ მათი ქმრები მუშაობდნენ და გვიანობამდე შინ ვერ ბრუნდებოდნენ. სკარლეტს ეჩვენებოდა, რომ რაც არჩიმ დაიწყო მათთან მუშაობა, ფრენკი უფრო ხშირად გადიოდა ღამღამობით გარეთ. ამბობდა, მაღაზიაში ანგარიშები უნდა ვაწარმოო, რადგან საქმე ბევრი მაქვს და დრო არ მყოფნის ყველაფერს მივაქციო ყურადღებაო. ავადმყოფ მეგობრებთანაც მიდიოდა მოსანახულებლად, ან და დემოკრატთა ორგანიზაცია სტუმრობდა, რომელიც ყოველ ოთხშაბათ საღამოს იკრიბებოდა და განიხილავდა, როგორ დაებრუნებინათ სამხრეთელებს საარჩევნო უფლებები. ასეთ შეხვედრებს ფრენკი არასოდეს აკლდებოდა. სკარლეტი კი ფიქრობდა, რომ ამ შეხვედრებზე მხოლოდ გენერალ ჯონ ბ. გორდონისა და გენერალ ლის ღირსებებსა და ომის განახლებაზე საუბრობდნენ, რადგან ხმის მიცემის საქმე წინ ვერ მიიწევდა. ფრენკს ძალიან სიამოვნებდა ამ კრებებზე სიარული და ხანდახან გვიანობამდეც რჩებოდა.